ძალიან მნიშვნელოვანი არის შეხვედრები, რომელიც წარმართა საქართველოს მთავრობის მეთაურმა, პრემიერ-მინისტრმა, თვითონ გამოსვლაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასამბლეაზე იმ თვალსაზრისით, საქართველოში მიმდინარე პროცესები, მისი რეფორმები, წარმატებები, ის გამოწვევები, რომელიც ჩვენს წინაშე დგას, ძალიან მკაფიოდ და ნათლად გაიგეს ჩვენმა პარტნიორმა ქვეყნებმა და ასევე მთელმა მსოფლიომ. ეს ყველაზე დიდი ფორმატია, თუ რამე შეიძლება არსებობდეს და ვფიქრობ, რომ ძალიან საჭირო და ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ყოველივე ეს. ასევე შეხვედრები, რომელიც გაიმართა ორ ფორმატში, შეხვედრა იყო ასევე თურქეთის პრეზიდენტთან, ერდოღანთან, იყო შეხვედრა ყოფილ პრეზიდენტთან კლინტონთან, მის მეუღლესთან, ყოფილ სახელმწიფო მდივანთან და ეს შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ კიდევ მეტად აღმართ ჩვენი ურთიერთობები როგორც მეზობელ სახელმწიფოსთან თურქეთთან, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობები გაგვაჩნია, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან როგორც სტრატეგიულ პარტნიორთან. ზოგადად ვიზიტი უნდა შეფასდეს ძალიან წარმატებულად და მნიშვნელოვნად. იმისათვის, რომ საქართველოს წარმოაჩინა თავის მიერ გაკეთებული უამრავი საქმე, არჩევნების ზიცვლებები, რომელიც უკვე ტრადიციად ყალიბდება ქვეყანაში და მომავალშიც ესე გაგრძელდება. რომას? Foreign policy. კი. ხო. რა თქმა უნდა. კი. მოკლედ ჩვენ გუშინ ნახეთ ეს სტატია, იქ გარკვეული ზუსტობებიც არსებობდა, როგორც შემდგომში გაირკვა, როგორც ჩვენმა ელჩმა შეერთებულ შტატებში განაცხადა, ასევე იყო განცხადებები თავდაცვის სამინისტროსი და უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს მიერ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო დაზუსტების კუთხით. ჩვენი პოზიცია საქართველოს ზოგადად საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის თაობაზე არის ძალიან ნათელი. ჩვენმა სახელმწიფომ, ქართულმა შეიარაღებულმა ძალებმა, მე ვფიქრობ და არა მარტო მე ვფიქრობ, არამედ ასე ვფიქრობ ძალიან ბევრი ქვეყნის წარმომადგენელი და ჩვენმა როგორც არაწევრმა ნატოს წევრმა სახელმწიფომ ძალიან დიდი მსხვერპლი გავიღეთ, შეიძლება ესე ითქვას, ISAF-ის მისიაში, ამ შედარებისთვის შეიძლება ითქვას, რომ ნატოს წევრ არაწევრ სახელმწიფოებს შორის პირველ ადგილზე ვართ, ეს არის ფაქტი, ეს არის რეალობა და ასევე წევრ სახელმწიფოებს შორისაც საკმაოდ მოწინავეთა რიგებში ვარ. ამიტომ ჩვენი მონაწილეობა საერთაშორისო მისიებში და საქართველოს ამ კუთხით არაფერი არ აქვს დასამტკიცებელი, პირიქით ძალიან ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ეხმარება ქართულ სახელმწიფოს ამ საერთაშორისო დონეზე ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. და მე მგონი ეს ადეკვატურად არის შეფასებული და ნატოს მხრიდანაც თავისთავად და განსაკუთრებით სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. რაც შეეხება ახალ ამ მისიასთან დაკავშირებით, პირდაპირ ითქვა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ არანაირ მისიაში მონაწილეობას, არც იგეგმება, რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები რაიმე დამატებით სხვა მისიებში, საერთაშორისო მისიებში ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში მიიღებენ მონაწილეობას, ისადაც ვართ, იქაც ბუნებრივია ჩვენ უკვე იწყება გამოსვლის პროცესი, ეს მე მგონი კარგად იცით თქვენ და უკვე მაქსიმალურად გადავდივართ არაც ხელწერტილებიდან უკვე უკანა უწილად უფრო ზომიერ პოზიციებზე ვართ, ასე რომ ამ მიმართულებითაც კიდევ ერთხელ მინდა არაფერი არ განეხილება. ეს არის რეალობა. ეხლა ბუნებრივია გარკვეული შეიძლება ლაპარაკებები, რაღაც საუბრები მაღალ დონეზე არსებობს და მომავალშიც იარსებებს, მაგრამ რაიმე გადაწყვეტილება, რაიმე პოლიტიკური გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით საქართველოს მხრიდან მიღებული არ არის და ამაზე არ არის ჯერჯერობით არანაირი კიდევ ერთხელ ვამბობ საუბარი, რომ ჩვენ ან რაიმე ცენტრს გავხსნით აქ, რომელიც მოამზადებს ტერორისტების წინააღმდეგ საბრძოლო შენაერთებს და ასე შემდეგ. ამაზე მე კიდევ ერთხელ მინდა ცალსახად განვაცხადო, რომ ესეთი რამე არ ხდება. დიახ.
ბატონო, ამ მიმართულებით, რასაც თქვენ შეეხეთ ახლა ზოგადად მონიტორინგის სისტემას გამჭირვალეობის მომენტს, მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია და ჩვენ ხელისუფლებას ყოველ შემთხვევაში იმ მართლ გოლს, იმ სამინისტროს, რომელიც დღეს უშუალოდ პოლიტიკურად პასუხისგებელია პენიტენციო სისტემაზე, მე ვფიქრობ, რომ არაფერი აქვს დასამალი, პირიქით, მე ვფიქრობ, მათი მხრიდან გამჭირვალეობა და მეტი ჩართულობა მისასალმებელია და ასეც არის. თუ რაღაცები არის დასახვეწი, რა თქმა უნდა, მუშა პროცესში, ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ პარლამენტშიც. ჩვენ ყოველთვის ღია ვართ ამ თემებზე სასაუბროდ, განსაკუთრებით ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი და სხვა კომიტეტების თავისთავად იურიდიულ საკითხთა და ზოგადად მთლიანად პარლამენტი. დანარჩენი ახლა მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ის, რომ იდეალური სისტემა პენიტენციური არ არსებობს სოფლიოში. თუ ვინმეს აქვს წარმოდგენა, რომ სადმე დანაშაული არ ხდება და სადაც ამავდროულად ციხეებში არ ხდება რამე დანაშაული, მე ვფიქრობ, რომ ის რეალობას მოწყვეტილია საერთოდ. ყველგან ხდება დანაშაული, უბრალოდ თავარია სახელმწიფო და სპეციალური ორგანოები ამას როგორ უმკლავდებიან და როგორ ევზიან. ახლა ეს თემა, რომელიც სამწუხაროდ ჩემთვის ტელეკომპანია რუსთავი 2-ზე გადაცემა ქალბატონი კვესიტაძეს მიეძღვნა რა, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო გარკვეულწილად არა მარტო უტრირება რბილად რო თქვა, არამედ რაღაცა მძიმე აპოკალიფტური სურათის დახატვა იმასთან დაკავშირებით, რომ ციხეებში პენიტენციო სისტემაში ხდება უბედურება და ჩვენ ბრუნდებით რაღაც წარსულში და ეს რაღაცა შექმნა ისტერიული ფონის, რომ ხელისუფლება ვერ მართავს, არა მარტო სხვა მიმართულებებით და რა თქმა უნდა ციხეებშიც ვერ უჭირავს სიტუაცია. ας ვფიქრობ, რომ რბილად რო თქვა არასწორია. მე ვფიქრობ, რომ ეს ტელეკომპანიის ამით არაფერი შეძინა ამ გადაცემა, მე ვფიქრობ, რომ პირიქით უნიჭო გადაცემა იყო პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ მე პირადად როგორც მოქალაქე შეიძლება ამ შემთხვევაში სუბიექტური ვარ, ხელისუფლებას წარმოვადგენ, მაგრამ ვერაფერი ვერ დავინახე იქ საგანგაშო და რაღაცა ჩვენთვის დამოუგნებელი. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ციხეებში სხედან კრიმინალები და ის არის კრიმინალური აზროვნების ხალხი, რომელსაც სურვილი აქვს რომ ასეთი ცხოვრებით იცხოვრონ. დანარჩენი ახლა ჩვენი მიზანია სახელმწიფოზე, მე არაერთხელ განვაცხადე და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შემდგომ ციხის დატოვების შემდეგ თავარია სახელმწიფო იყოს თავის სიმაღლეზე. გულისხმობ პრევენციას, დანაშაულის პრევენცია უნდა აუცილებელია, რომ იმ ადამიანებმა, რომელიც მიდრეკილი არიან კრიმინალისკენ, მაქსიმალურად კონტროლის ქვეშ იყვნენ, რომ მათ მომავალში რაიმე დანაშაული არ ჩაიდინონ და რა თქმა უნდა რესოციალიზაცია გულისხმობს მთლიანად აი ამ სფეროს აღშენებლობას, რომ რეალურად ადამიანებმა, რომელს წარსულში ჩაიდინენ დანაშაული, მაგრამ აღარ უნდათ ხო მომავალში იყვნენ რაღაცა დანაშაულის ნაწილი და ამაზე აღარ იფიქრონ, რა თქმა უნდა სახელმწიფო ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამე უნდა გააკეთოს, რასაც ჩვენი სუსტი მხარეა. მე მგონი ამაზე ღია ვსაუბრობ. რაც შეეხება პენიტენციო სისტემას, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რაც მე ხელთ ინფორმაცია მაქვს, ციხეებს აკონტროლებს მთლიანად სისტემა, პენიტენციალურ საკითხთა სამინისტრო და მისი ხელმძღვანელობა. ახალი ხელმძღვანელი მიბრძანდა, რომელიც არის გამოცდილი ადამიანი, სამართალდამცავ სტრუქტურებში მუშაობის საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს და ჩვენი მხრიდან პარლამენტის მთავრობის მხრიდან მას აქვს ძალიან დიდი ნდობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ნდობას საკმაოდ წარმატებით გაართმევს თავს. კი ბატონო, სახალხო დამცველთან მიმართებაში გამორჩა, იპასუხეთ, რომ ბატონი უჩა არანაირი პრობლემა არ აქვს ურთიერთობების. არც მე არ მგონია, რომ თავრობის წარმომადგენლებთან კონდეს, იყო გარკვეულწილად რაღაცა მას და ყოფილ მინისტრ სუბარშურის რგოლი უთანხმოებები, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან ჯანსაღი და ნორმალურია დემოკრატიული პროცესისათვის, ხომ? სახალხო დამცველი არის, იმიტომ სახალხო დამცველი, რომ მისი ანგარიშები, მისი რეკომენდაციები იყოს მოსმენილი და გათვალისწინებული. ძალიან დიდ რიგ შემთხვევებში, ხომ? ამიტომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენ პარლამენტმა აირჩია სახალხო დამცველი, მას გამოუცხადა ნდობა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანი ძალიან გულწრფელად და ძალიან სკრუპულოზურად ასრულებს თავის საქმეს. ეხლა არის საკითხები, რომელზეც შეიძლება უბრალოდ ვერ მოხდეს გარკვეულწილად შეთანხმება იმის გამო, რომ თქვათ სახალხო დამცველის შეხედულებები არსებულ ვითარებასთან და თვითონ მართვის სისტემასთან შეიძლება ვერ მოდიოდეს თანხმედრაში. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ის რომ სახალხო დამცველის როლი და მნიშვნელობა ამ ქვეყანაში საკმაოდ დიდია, ამაზე მე მგონია არავინ არ დაობს
და მასთან ურთიერთობებიც მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან ნორმალური და საჭირო და აუცილებელი იმ ფონით, რაც ფონითაც არსებობს. დანარჩენი, დიახ. იცით რა, მე ეხლა ერთ რამეს გეტყვით ამასთან დაკავშირებით კიდევ. როდესაც ჟურნალისტი უძღვნის რაიმე გადაცემა და ამბობს, რომ ეს ინფორმაცია ჩვენ მივიღეთ, რა თქმა უნდა, და ამავდროულად არსებობს სხვა კანონი, რომელიც შენ ამ შემთხვევაში გიგრძალავს, რომ ჟურნალისტს მოთხოვო, საიდან აქვს ეს მასალა მას მიღებული, ვისგან მიიღო, წყარო და ასე შემდეგ. აი ცოტა ჩიხში ხომ არ შედის გამოძიება თავისთავად, როდესაც გადაცემის ავტორი პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენ ხელთ არსებული კონფიდენციალურმა წყარომ მოგვაწოდა. ეს რა თქმა უნდა ვალდებული არ არის ითანამშრომლობს გამოძიებასთან, იმიტომ რომ სხვა კანონი იცავს მას ამ შემთხვევაში, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ის არ არის ვალდებული აცნობოს, საიდან არის ეს წყარო, საიდან გამოვიდა, როდინდელია, რა პერიოდის არის, ვის ინტერესებში შედიოდა. რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა დაიწყოს გამოძიება და ყველა იმ ფასთან დაკავშირებით, რომელიც კრიმინალის რაღაცა ელემენტების გახშირებას ეხება, ან რაღაცა პროპაგანდას ეხება. რა თქმა უნდა დაიწყოს, მაგრამ იქ ჩვენ წარსულშიც გვახსოვს, რომ 2006 წელს და იქ იყო ჩანაწერები, რომელსაც წინა ხელისუფლება თვითონ აგვეყნებდა ქურდული სამყაროს წარმომადგენლები, როგორ საუბრობდნენ ერთმანეთთან. მაგრამ ამავდროულად გვაქვს ის სტატისტიკა, ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ამასაც შევეხებით, როგორ შუქდებოდა კრიმინალთან ბრძოლა წინა წლების, იმიტომ რომ არის სპეციალური ვებგვერდი პოლის გე, ხო? შედიხართ იქ ნახულობთ რა მოხდა დაახლოებით 1000-ზე მეტი დანაშაული, ყაჩაღობა, მკვლელობა, გაუპატიურება და ამ საიტზე დაიდო ძალიან 7% შეიძლება ითქვას 2009-2012 წელს მაგალითი შემიძლია მოგყვანოთ, თუ შეგიძლიათ დაინტერესდეთ. 2013 წლიდან პროცესი იწყებს ძალიან სხვა მიმართულებით ცვლას, ძალიან გამჭვირვალეა. დაახლოებით 50%-მდე რეალურად ხდება იმ დანაშაულები, რომელიც არის რეალურად მომხდარი იმისი გაშუქება. გაშუქება ნიშნავს, რომ ესე იგი იდება თავისუფლად, მე ამას მედია აქვეყნებს და საზოგადოებაში რჩება ესეთი შთაბეჭდილება, თითქოს არის ძალიან გამძაფრებული კრიმინოგენური ვითარება. სტატისტიკა კიდევ ერთხელ ამბობს იმას, რომ პირიქით დანაშაული წინა წლებში უფრო მაღალი იყო, მკვლელობაც, ყაჩაღობაც. ეს არის რეალობა, მე უბრალოდ ციფრებით ვსაუბრობ და ეს ციფრები არსებობს. წინა წლების და ახლანდელიც. ამიტომ კი, მე მესმის, რომ რაღაცა ფონი, რომელსაც ტელევიზიის საშუალებებით იქნება, ხო, გარკვეულწილად ვიღაცას ხელს ვიღაცას აწყობს ვის ოპოზიციურ ძალას, რომელიც ცდილობს, რომ ერთის მხრივ ნიველირება მოახდინოს, რომ ჩვენი ხელისუფლება და ახლანდელი ხელისუფლება თითქმის ერთნაირია, ან თქვას, რომ ეს ხელისუფლება არის უნიათო, ვითომ და რაღაცა ვერ ართმევს და გამოწვევებს თავს პირველ რიგში, ვერ ებრძვის კრიმინალს და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან ბევრი პოზიტივი ხდება ამ ქვეყანაში, იგივე ეკონომიკის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ჯანმრთელობის დაცვის, სოციალური საკითხების, რომელიც კიდევ დგას ჩვენს წინაშე დიდი გამოწვევები, ამაზე რა თქმა უნდა, უფრო ნაკლები ყურადღება ეთმობა და მაინც უფრო რაღაცა ნიუსები იქნება ისეთ მომენტებზე და ისეთ ამბებზე, რომელიც თითქოს უფრო მეტად საინტერესოა. რა ვიცი, ესეა. დიახ. იცით რა, მე ნამდვილად გამიჭირდება კონკრეტული რამ თქვა ამ შემთხვევაში. მე არა ვარ სამართალდამცველი, მე ერთია რას ამბობს პოლიცია, ხომ, როდესაც ამბობს, რომ ასეთ ფაქტს არ ქონა ადგილი. მეორეა არის ოჯახი, რომელიც საუბრობს სერიოზულად დარღვევაზე. ამისთვის არსებობს სპეციალური ორგანო, პროკურატურა, სასამართლო, რომელმაც უნდა გამოიძიოს ეს ყველაფერი და რეალობა და საზოგადოებას ამცნობს, იმიტომ რომ არის მაღალი ინტერესი ამ საკითხებზე უნდა იყოს სერიოზული განხილვა და მე ამას ვისურვებდი. იგივე, როდესაც საუბარია სააკაშვილის და ბატონ ჯანაშიას ქონების დაყადაღებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეს ქონება მათ არ ჩამოერთვათ. ეს არის პროცესუალური მოქმედება. ამ პროცესუალურ მოქმედებებს თან სდევს ესეთი საკითხი. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ პროკურატურის მხრიდან უფრო მეტ განმარტებებს ჰქონდეს ადგილი საზოგადოებისთვის და ასეთ შემთხვევებზეც, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ნებისმიერი სამართალ დარღვევა უნდა იყოს ადეკვატურად შეფასებული. ახლა ერთია დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა, პრევენცია, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ თქვენ გახსოვთ, რომ იყოს სერიოზულად აღშფოთებული საზოგადოება იმის გამო, რომ ხდებოდა მკვლელობები, მოხდა მკვლელობა
ამდენიმე და ხალხი ითხოვდა სამართალდამცავი ორგანოების გააქტიურებას მერე მოყვა სხვა პროტესტი რომ რატო აჩერებენ ქუჩებში ახალგაზრდებს და რატომ ეკითხებიან ვინ არიან და ასე შემდეგ შეიძლება რაღაცა შემთხვევები კიდევ ერთხელ ვამბობ იყო შემთხვევები სადაც იყო არაკორექტული მიმართვა ან რაღაცას დარღვევას ჰქონდა ადგილი მაგრამ მე მინდა თრული პასუხისგებლობით გითხრათ რომ ძირითადი რა თქმა უნდა ერთიც რომ არის რაღაცა არასწორი ის უფრო მეტად ჩანს ვიდრე 100 სწორი ამბავი ხო ის ერთის რა თქმა უნდა არ უნდა იყოს მეტანხმებით მაგრამ ძირითადი შემთხვევები იყო აბსოლუტურად კორექტული აბსოლუტურად სამართლის ჩარჩოებში ჩამჯდარი მე ამაში კი არა რომ ხელისუფლებას წარმოვიდგინე ნამდვილად ვიცი რომ ესეა ნებისმიერი საკითხი ახლა მე კიდევ ერთხელ ვამბობ მე მჯერა სამართლის კანონის უზენაესობის ამ ქვეყანაში სასამართლოს ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ რომ იყოს დამოუკიდებელი და მნიშვნელოვანი რგოლი ქვეყანაში იმისაც როგორც ხელისუფლება ნებისმიერ თემასთან მიმართებაში იქნება თუ რაღაცა ნებისმიერ მოქალაქეს რომელსაც თulis რომ მისი უფლებები დაერღვა რაც ჩემთვის ყველაზე მაღალია ადამიანის უფლებები ამ ქვეყანაში ყველა სტატისტიკაზე და ყველა მოქმედებაზე ამ შემთხვევაში იმიტომ მეარსებობს ამ სასამართლოს სადაც უნდა დაამტკიცონ და დაადასტურონ თუ რაიმე არასწორი მოხდა ეს არის ჩვენთვის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი მეც ვერაფერს ვერ გეტყვით მადლობთ კი ბატონო შალვასთან არ ვიცი რა პრეტენზიებია შალვა არის დეპუტატი ვაკის მაჟორიტარული შალვა არ ბრძანდება საქართველოში ჩამოვა ახლოს პერიოდში შალვა ალბათ თვითონ ისაუბრებს ამ თემასთან დაკავშირებით რა იცოდა რა არ იცოდა და ნამდვილად შალვა არის კარგი იურისტი წარსულში ადვოკატი ამიტომ მე ვფიქრობ რომ შალვა თუ რამე აქვს სათქმელი შალვას და რამე იცის ამ საქმესთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ რომ პასუხ გაუცემს არ დატოვებს არაფერს ბატონო წარმატებებს გისურვებთ თქვენს Εσύ